უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ სადაო კანონს ეხმაურება ბრიტანეთის ელჩი მარკ კლეიტონი საქართველოში დიდი ბრიტანეთის ელჩის თქმით კანონის მიღების გამო. საქართველოს მიმართ საპასუხო ზომებთან დაკავშირებით დიდ ბრიტანეთში დაგეგმილ არჩევნებამდე გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული. ჟურნალისტების კითხვაზე, თუ დიდ ბრიტანეთს აქვს კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ, კანონის მსგავსი კანონი, რატომ ეწინააღმდეგება ამ კანონის მიღებას საქართველოში? მარკ კლეიტონმა ბრიტანული კანონის შემუშავების ისტორია გაიხსენა და აღნიშნა, რომ კანონ დებლობა, რომელიც დიდ ბრიტანეთში უცხოურ გავლენას ადევნებს თვალს, 5 წლის განმავლობაში იყო მსჯელობისაგან. ეს კანონი არ არის ძალაში დიდ ბრიტანეთში, რადგან ჩვენ ვართ საარჩევნო კამპანიის შუაგულში. ამ კანონის წინა ისტორია არის ის, რომ 2018 წელს რუსეთი შეეცადა სკრიპალების მოკვლას დიდ ბრიტანეთში. ამის საპასუხოდ მე გამომაგდეს მოსკოვიდან. პარლამენტმა გამოიძია ეს თავდასხმა და 2019 წელს გამოქვეყნდა ანგარიში. 2020 წელს ეს ანგარიში იქნა გამოქვეყნებული და პარლამენტმა უპასუხა. კანონმდებლობა ეროვნული უსაფრთხოების შესახებ, რომელიც ეხება უცხოურ გავლენას გაერთიანებულ სამეფოში, საბოლოოდ 2023 წელს იქნა მიღებული. ჩვენთან ჯერ არ არის ძალაში რეესტრი, რომელიც ამას ასახავს. ეს არის თავდასხმიდან 5 წელი. ეს არის მედიასთან, სამოქალაქო საზოგადოებასა და საჯარო სექტორთან დისკუსიის, დებატებისა და კონსულტაციების 5 წელი. რათა დარწმუნებულიყავით, რომ ეს კანონი სწორად მივიღეთ. მოგიწოდებთ, მითხრათ, რამდენი ხანი და რამდენი დებატი, დისკუსია იყო საქართველოსში ამ კანონზე. ფიქრობ, თქვენ ნახავთ, რომ ეს ბევრად ნაკლებია. დიდი ბრიტანეთი ეს პოზიცია ძალიან ნათელია. 30 წლის განმავლობაში გაერთიანებული სამეფო საქართველოს გვერდში ედგა სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის მხრივ.